ორ შაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას ყოველ ორ შაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად Zustat 19 საათი 8 წუთი შესრულდა საქართველოში მოგესალმებით ეს რადიო ფორტუნა რაღა თქმა უნდა ორ შაბათი დღე მნიშვნელოვანი სამუშაო კვირის საწყისი როდესაც ყოველთვის ვართ ორიენტირებული წარმატებაზე და კვირის ბოლოს უკვე ამ წარმატების შეჯამებას ვახდენთ სიხარული და ბედნიერების შეგრძნება ადამიანებს გვჭირდება ცხადიანების მიერ დროზანების მიერ გზაზე შესაბამისად ველით მორი კომპანიას რომელიც ხალისით შემოიჭრება რადიო სივრცეში და გაგვიზიარებს წარმატების ფორმულას ვინაიდან და რადგანაც კიდევ ერთხელ შეგახსენებს დღეს ორ შაბათია და მზადვარ წარმატების ფორმულის გასაზიარებლად განცავარ ლაღიძე ხვდებით ერთმანეთს ყოველ ორ შაბათს გადაცემის სტუბრის ვინაობას კი მონაცემები გვაწყობს მონაცემები Маша, ასე, სხვადასხვა დღესასწაულს, სხვადასხვა ნიფტი სჭირდება, სწორი ხედვა და კრეატიული მიდგომა, ცხადია, ბიზნესი რომელმაც მარტივად მოიპოვა მომხმარებლის სიყვარული და ყურადღების ცენტრშიც მარტივად მოხდა ძალიან მცირე ხანში სხვადასხვა კომპანია MyDay-ის დამფუძნებელი მარიამ წერეთელის სტუმრად გადაცემაში წარმატების ფორმულა. შექმნით თქვენი წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად. Maria მოგესალმებით, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, მძიმე და გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში დროის გამონახვისთვის და აუცილებელი პოზიტივისთვის, რომელიც თან დაგაქვს და უკვე სტუდია აივსო თქვენი პოზიტიური განწყობით და ენერგეტიკით. წარმომიდგენია თქვენი თანამშრომლები რა ბედნიერ გარემოში მუშაობენ მთელი დღის განმავლობაში. Mariam, რას ნიშნავს კომპანია MyDay? აქედან დავიწყოთ, რამდენი ხანია რაც დაარსდა და რამდენად მომგებიანია დღეს დამფუძნებლის გადმოსახედიდან დამფუძნებლის მიერ შექმნილი კომპანია. მოგესალმებით კვანცა, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. ნამდვილად MyDay-ის სებრი მხიარულება არის სტუდიაში. ამისთვის ნამდვილად დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რას ნიშნავს MyDay? MyDay ნიშნავს ჩემ დღეს. ჩემი დღე და ყველაფერი ჩემი დღის ირგვლივ. ეს არის მაღაზია, რომელიც უქმნის ჩვენს ძალიან საყვარელ და ძალიან ძვირფას მომხმარებლებს განწყობას და განწყობასთან ერთად სრულყოფს იმ დღეს, რომელიც ჩვენი მომხმარებლებისთვის მნიშვნელოვანია. ანუ გულისხმობ არა მხოლოდ რაღაცა კონკრეტულ ღირსშესანიშნავ დღესასწაულს თუ დაბადების დღეს, არამედ უბრალოდ მეგობრობის შეკრებას, იქნება ჩვეულებრივი სტანდარტული ორ შაბათი დაწვირთული ორშაბათის გამხიარულებას, ოთახის დეკორირებას. მნიშვნელოვანია ორშაბათის გამხიარულება MyDay-ის გამოსვლის. საღამოს ყველანი ვიდიოთ MyDay-ში. უკვე საღამოა, დამწვრთელი სამუშაო დღის შემდეგ აუცილებლად უნდა განვითარდეს. თქვენი განწვრთვის საუკეთესო საშუალება რა არის, მარიამ? ჩემი განწვრთვის საუკეთესო საშუალება ეს არის მხიარული განწყობა, ღიმილი, სიცილი, რომელიც სულ თან დაგხვდეთ. სულ. რატომ გადაწყვეტეთ დანაზოგის ინვესტირება ამ ბიზნესში? ბაზარი თუ მოიკვლიეთ მანამდე, რამდენად მომგებიანი იქნებოდა სანამ ბიზნესს დაიწყებდით? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გავაკეთეთ თანმიმდევრულად და ძალიან ბევრი ფიქრის და მსჯელობის შემდეგ, თუმცა ზღურებში, ნორმის ზღურებში ვიტყოდი. გადავწყვეტ, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა იმის, რასაც ვაკეთებ. გვჯერა ძალიან, გვჯერა ჩვენს მომხმარებლებთან ერთად, რომლებიც თავკუ კავშირიც ამას ნამდვილად გვიდასტურებს. ხედავთ ჩვენ წარმატებას და ძალიან გვიყვარს ის, რასაც ვაკეთებთ. რამდენი მაღაზია შემოიფარგლება დღეს MyDay? დღეს MyDay მოთავსებულია Homart-ში, ერთი მაღაზია, ეს არის ჭავჭავაძის 37 ნომერში, დაახლოებით 150 კვადრატული სავაჭრო სივრცით და ამთვის ბოლოს უკვე MyDay-ის მეორე მაღაზია შემოუერთდება თბილისს, ეს იქნება თბილისი Mall-ში. დიახ, ნამდვილად. ასეთი სიახლეს დავაანონსეთ უცბად ხარისხიანად და მარტივად ცხადი. თუმცა მანამდე გქონდათ ვრცელი და მსუყე სამუშაო გამოცდილება, მარიამ. სად და რას უკავშირდებოდა თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი და შემდეგ როგორ განვითარდა მრავალწლიანი სამუშაო გრაფიკი? მე გამიკვირდა კიდეც ეთერს გარეთ ვეკითხებოდი, სად მოასწარი მარიამ ამასაკში ამდენი თქო? ახლა მინდა უკვე გავაგებინო ჩვენს მსმენელს, ხარია წარმატების ფორმულა, რა შემდგომარეობს ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა, ნამდვილად ძალიან მრავალფეროვანი იყო ჩემი მიმართულებები, ესე იგი სამედიცინო განათლება მაქვს, უმაღლესი სამედიცინო განათლება, დიახ, რომელსაც თავიდან ძალიან თავგამოდებით ვიღწოდი და ვიბრძოდი.
ვისირჩევით გადაწყვეტეთ? საკუთარი, საკუთარი და ეს რაღაცა ძალიან ისეთ მიზნად ჰქონდა თითქოს ღრმა ბავშვობაში რომ მინდოდა ექიმობა. Თუმცა მე შეიცვალა ჩემი ხედვა დაახლოებით მესამე კურსზე, როცა Lufthansa-ს ავიაკომპანია Lufthansa-ს გუნდ შეუერთდი, როგორც ყველაზე ახალგაზრდა თანამშრომელი 18 წლის ვიყავი. Და იქ დაიწყო ჩემი პირველი, ასე ვთქვათ, სამსახურეობრივი კარიერული, ხო, მოღვაწეობა, რომელიც ძალიან დიდი გამოცდილება იყო და უზარმაზარი ცოდნა შევიძინე. Და შემდეგ, ნუ ეს Lufthansa გავიზარდა, Lufthansa შემოვერთა ავსტრიის ავიახაზები, BMI, გავიზარდე მეც, გავხდი key account manager-ი, სამივე ავიაკომპანიის key account manager-ი ვიყავი შემდგომ წლებში უკვე 8 წელი ვიყავ მთლიანობაში Lufthansa-ში. შემდეგ უკვე გადავინაცვლე ჩემს ერთ-ერთ საპარალ კი მორიგ ბიზნესში, თუმცა მაინც აქაც ძალიან ესეთი რადიკალური გადანაცვლება მქონდა, როგორც სამედიცინო ნავიაციაში, ისე გავგრძელე ავიაციიდან კომერციულ სფეროში, აქაც რაღაცა სავაჭრო ბიზნესში, ესე ვთქვათ. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ბიზნეს ჯგუფი საქართველოში, ისოლ ჯგუფში, სადაც სმარტი სუპერმარკეტების ქსელი 2011 წელს გავხსენით ერთად პირველად, მაშინ კომერციულ დეპარტამენტში მივედი. ძალიან პატარა გუნდი ვიყავით მაშინ. შემდეგ გაგრძელდა ეს ყველაფერი ისე, რომ იმპორტის სამსახურს ხელმძღვანელობდი. ვენდიც შემოგვიერთდა ჯგუფში, დანკინდონაციც, სამივე მათგანი გაერთიანდა ჩემი პასუხისმგებლობის ქვეშ. აქაც 8 წლიანი მოღვაწეობის შემდეგ, ნუ ეს ორივე კომპანია ძალიან დიდი კორპორატიული კულტურის მატარებელი იყო და ну зва ინფორმაციის და ცოდნის და გამითარების საშუალებას იძლევა. ორშაბათს 19 საათზე რადიო ფორტუნა განახლებული ფორმატით წარმოგიდგენთ გადაცემას წარმატების ფორმულა. გვანცა ლაღიძესთან ერთად მოისმინეთ ბიზნესმენების წარმატების ისტორია, ენდეთ ცნობილი მარკეტოლოგების და პიარის სპეციალისტების გამოცდილებას, მიიღეთ რეკომენდაცია ადამიანებისგან, რომლებიც თვითონ ქმნიან წარმატების ფორმულას. ყოველ ორშაბათს 19 საათზე განახლებული ფორმატით წარმატების ფორმულა გვანცა ლაღიძესთან ერთად. წარმატების